მოლაპარაკების ერთი ეპიზოდი შეიძლება გადამწყვეტი აღმოჩნდეს თქვენი კარიერისა და ბიზნესისთვის, მათ შორის პირად ურთიერთობებში. ამ უნარს არსად გვასწავლიან არც სკოლაში და არც უნივერსიტეტში. არადა ეს მთავარი უნარია, რომელიც გვეხმარება როგორც საქმიან, ისე პირად ცხოვრებაში. ხშირად სტანდარტული ტრენინგები უბრალოდ არ იძლევა ეფექტს, იმიტომ რომ მათი წყარო არის ბიზნეს გარემო. გარემო მაგალითად დაზღვევიდანა, საბანკო სივრციდან. მაშინ როცა უსაფრთხოების აკადემიებში და ზოგადად მთელი მსოფლიოს მასშტაბით უსაფრთხოების სამსახურებში, თუ სპეცსამსახურებში მათ შორის, მთავარი აქცენტი კეთდება სხვადასხვა უნარებზე, რომლებიც მიმართულია ისეთ რთულ შემთხვევებზე, როგორიც არის ტერორისტებთან მოლაპარაკება, მძევლების განთავისუფლების ქეისები და სხვა. ცხოვრებაში რამე მოგიპარავს? კი. ჩვენ ვთვლით, რომ აი აქ მიღებული უნარები ადამიანს საშუალებას აძლევს დაინახოს ნებისმიერი მოლაპარაკების ეპიზოდი, როგორც ერთგვარი ბრძოლის თეატრი. სწორედ ამიტომ ჩვენ ავაგეთ სხეულის ენისა და მოლაპარაკებების სპეცკურსი უსაფრთხოების დეფიციტურ სწავლებაზე, სადაც გავდივართ თემებს, რომლებიც არასდროს ყოფილა ასე ხელმისაწვდომი.